მართლ გუნდში რატომ დატოვა ქართული ოცნების დეპუტატმა პარლამენტი. ვინ შეუერთდება მამუკა ხაზარაძის სპორტის მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს სამზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. და მთავარი არხის კიდევ ერთი ექსკლუზივი, ჩვენ მოიპოვეთ ყველა თითის ანაბეჭდის ფოტოს ასლი, რომელიც მამუკა ხაზარაძისთვის გაგზავნილ წერილზე ჩატარდა. ჩვენს ხელშია 17-ვე ფაილი, ფოტოასლებზე კარგად იკითხება მკაფიო ანაბეჭდები, რაც იძლევა საშუალებას მარტივად დადგინდეს, ვის ეკუთვნის ანაბეჭდები და გაეცეს მთავარ კითხვას პასუხი. არის თუ არა ამ წერილზე გიორგი გახარიას თითის ანაბეჭდები. ნათია გოგსაძე ამ თემით რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება, მანამდე კი დღის კიდევ ერთი მთავარი თემა. ირმა ინაშვილმა თბილისში მაკეინის კონფერენციის ჩაშლა სცადა. ცოტა ხნის წინ დეპუტატი სასტუმრო რუმში მივიდა, სადაც უამრავი ამერიკელი და ევროპელი ანალიტიკოსია შეკრებილი და სკანდალი მოაწყო. პატრიოტ ალიანსის ლიდერი მოწვეულ სტუმართა შორის არ იყო, თუმცა კონფერენციაზე სიტყვას ითხოვდა. კონფერენციას, რომლის ჩაშლაც ირმა ინაშვილმა სცადა, ნატოს ყოფილი გენერალური მდივანიც ანდრეს ფოგ რასმუსენიც ესწრებოდა. მთავარი სტუდიასთან პირდაპირ კავშირზე ახლა ჩვენი ჟურნალისტი ნინო გაზდელიანი გამოვა. ნინო, რა მოხდა კონფერენციაზე და საბოლოოდ რითი დასრულდა ეს ინციდენტი? მიშა, შეიძლება ითქვას, რომ ირმა ინაშვილმა ჩაშალა ეს კონფერენცია და დაახლოებით 9 საათის განმავლობაში შეუძლებელი იყო ღონისძიების გაგრძელება. ამ წუთებში კი გაგრძელდა, თუმცა 9 საათი ვერავინ ვერ ახერხებდა საერთოდ სიტყვით გამოსვლას და ზოგადად გარკვევასაც თუ რა მოხდა საკონფერენციო დარბაზში. ირმა ინაშვილი შეიძლება ასევე ითქვას, რომ ეჩხუბა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ყოფილ თანაშემწეს კრამერს, ასევე მას კამათი მოუვიდა ჟურნალ ტაბულას ხელმძღვანელთან ჩერგოლეიშვილთან და საბოლოო ჯამში, როგორც აღმოჩნდა, იგი უკმაყოფილო იყო იმ განცხადებებით და შეფასებებით, რომელიც ბოლო 2 დღის განმავლობაში კეთდება კონფერენციაზე. ასევე როგორც გაირკვა, ირმა ინაშვილს უნდოდა სიტყვით გამოსვლა, თუმცა იგი როგორც არც მონაწილე და არც სტუმარი დარეგისტრირებული არ იყო ამ ღონისძიებაზე. This is enough. No more. Cameras, get out of here. Out! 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 Get away! Get away! It's enough. Sit down. Stay here. I don't care if you stay here, but you're interrupting this conference. And that's not being done. Back off! Cameras, get out of here. I don't know who you are. Who are you? You're interrupting the conference. You're welcome to sit down and say, I don't want this. If you have a camera and you're not with her, please leave. Get out.
თავისუფლებას ავრცელებს და არის მწამებელი. მათ ჩააბარა კოდოვი და ახალგაზრდა. ეს კომენტარი და დავიდეთ გარო ესწრება ღონისძიებას კომენტარი გაწმონებულია ჟურნალისტები ძირითადად გარეთ თუ შეიძლება ჟურნალისტებთან გავიდეთ ყველა გარეთ მოხდარ ფაქტთან დაკავშირებით ოპოზიცია პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებს, ვინაიდან მათი თქმით პატრიოტთა ალიანსი, რომლის ხელმძღვანელიც არის ირმა ინაშვილი, არის სწორედ მე მინდა განვაცხადო პირდაპირ, რომ პასუხისმგებლობა იმაზე, რაც ეხლა ხდება სასტუმრო რუმში, ეკისრება საქართველოს ხელისუფლებას. საქართველოს ხელისუფლებას, რომელმაც 2 დღის წინ, აი აქ პარლამენტის წინ, როდესაც ქალბატონი ინაშვილის თანაფრაქციელი თავს დაესხა მშვიდობიან მიტინგის მონაწილეებს, პოლიციელებს, პანჩურები ურტყა და ძირს დააგდო მშვიდობიანი დემონსტრანტები და ემუქრებოდა მათ ფიზიკური გასწორებით, არანაირი ზომები არ გატარდა მასთან მიმართებაში. ეს იყო პირდაპირი სიგნალი, რომ მსგავსი ქმედება პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლების მხრიდან არის მისაღები ხელისუფლებისთვის და იმაზე, რაც დღეს ხდება სასტუმრო რუმში, პასუხისმგებლობა ეკისრება ქართულ ოცნებას, ისევე როგორც უშუალოდ პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლებს. ირმა ინაშვილს, როდესაც შევიდა საკონფერენციო დარბაზში, ასევე ახლდა ტელეკომპანია ობიექტივის გადამღები ჯგუფი და მის ჟურნალისტსაც გარკვეულწილად სურდა თავისი მოსაზრების გამოთქმა, რის საშუალებაც მას ასევე არ მიეცა, იქიდან გამომდინარე, რომ არც ის იყო რეგისტრირებული როგორც მონაწილე და გამომსვლელი, ამის შემდეგ უკვე საქმეში ჩაერია დაცვა და დაცვის დახმარებით გამოიყვანეს უკვე გარეთ, თუმცა ამ ხნის განმავლობაში იყო საკმაოდ არეულობა და გაურგებრობა საკონფერენციო დარბაზში. ჩვენ დარბაზიდან გამოყვანის შემდეგ უკვე ჩავწერეთ ეს ჟურნალისტი და გიორგი კასრაძემ განმარტა თუ რამ გამოიწვია მისი პრეტენზიები და აღშფოთებები და ასევე მოხდართან დაკავშირებით განმარტება გააკეთა კონფერენციის ხელმძღვანელმა ნინო ერგენიძემაც. თქვენი ძადებით ქართული მედიის წარმომადგენლები, ეს კონფერენცია ყოველთვის ღია არის მედიისთვის და ასე თქვა დამსწრეებისთვის, თავისუფალი დამსწრეებისთვის, რომელსაც სულ ერთადერთი ასე თქვა აქტივობის განხორციელება ჭირდებათ, რომ დარეგისტრირდნენ ამ კონფერენციაზე. ჩვენ არავინ შეგვიზღუდავს ამ კონფერენციაზე დასაწრებად. სამწუხაროდ ერთ-ერთი არ ვიცი ეს კომპანია, ტელეკომპანია არის თუ ისე თავისი ჟურნალისტი არის, რომელიც აგერ ჩემს წინ არის წარმოდგენილი, ცდილობდა კონფერენციის ასე თქვა ჩაშლას და პროვოკაციის გამოწვევას. მე ვფიქრობ, რომ უკაცრავად დაწყებული კონფერენცია გახლავთ, მიმდინარეობდა უკვე საპანელო დისკუსია და ეს ადამიანი ცდილობდა რომ კონფერენცია ჩაეშალა. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო დაგეგმილი პროვოკაცია. დღევანდელი ეს პანელი სწორედ ეძღვნება იმას, რომ როგორ ასე ვთქვათ, ცდილობს რუსეთი თავისი გავლენების გაფართოებას ამ ქვეყანაში და მე ვფიქრობ, რომ ეს ასე ვთქვათ ჩაშლა სწორედ გამიზნული იყო ამ პანელის ჩასასვლელად. კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, რომ მედიისთვის ჩვენი კონფერენცია არის თავისუფალი, დასასწრებად, ვისაც სურს მოსმენა, შემდგომ უკვე ასე ვთქვათ ჟურნალისტების მიერ სხვადასხვა რესპონდენტების შაწერა, რა თქმა უნდა, კონფერენციის მონაწილეები კვლავაც ამ თავისუფალ რეჟიმში გააგრძელებენ მუშაობას. კონფერენცია, რომელზეც ძირითადი ნინო გაზდელიანი გვერდებოდა საერთაშორისო კონფერენციიდან, რომლის ჩაშლაც პრორუსულად განწყობილმა საქართველოს პარლამენტის დეპუტატმა სცადა. ახლა კი მთავარი არხის დაანონსებული კიდევ ერთი ექსკლუზივი. ჩვენ მოიპოვეთ იმ ექსპერტიზის სასლი, რომელიც მამუკა ხაზარაძისთვის გაგზავნილ მუხარის წერილს ჩაუტარდა. ბრიტანელი ექსპერტები რამდენიმე თვის განმავლობაში სწავლობდნენ აღნიშნულ წერილს, რომლითაც მამუკა ხაზარაძეს დაემუქნენ და რომლის გამგზავნადაც თავად ბიზნესმენი
ასახელებდა გიორგი გახარიას. ახლა როცა ექსპერტიზა დასრულებულია და ანაბეჭდები გაშიფრულია, ძალიან მარტივია პასუხი გაეცეს მთავარ კითხვას. იყო თუ არა გიორგი გახარია, ამჟამინდელი პრემიერ-მინისტრი, ის ადამიანი, რომელიც მამუკა ხაზარაძეს ღიად ემუქრებოდა. მაგრამ ექნება თუ არა საქმის ბოლომდე მიყვანის სურვილი ქართულ სამართალდამცავ უწყებებს, ოპოზიციაში ამის ნაკლებად სჯერათ. ნათია გოგსაძესთან განვაგრძობთ თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. ნათია, დავიწყოთ დასკვნით კონკრეტულად რა წერია სკანდალურ წერილთან დაკავშირებით ამ დასკვნაში. დიახ, ჩვენ მოიპოვეთ დოკუმენტის ოფიციალური ვერსია და ელექტრონული ვერსია, სადაც ძალიან კარგად ჩანს ის 100-მდე თითის ანაბეჭდი, რომელზეც ჩვენთანაც ინტერვიუში საუბრობდა ბრიტანელი ექსპერტი. დოკუმენტი არის დაწერილი ლურჯი მელნით და ეს არის ის ფერი, რომელსაც ყურადღება განსაკუთრებით მიაქცია თავად ბრიტანელმა სპეციალისტმა და განაცხადა, რომ აუცილებლად უნდა იქნას იდენტიფიცირებული თუნდაც ასეთი დეტალები და გამოძიებამ ყურადღება ამ ნიუანსებს აუცილებლად უნდა დაუთმოს. საინტერესოა ისიც, რომ თითის ანაბეჭდები იყო 100-ზე მეტი, მაგრამ დაახლოებით 10 იყო, როგორც ბრიტანული ექსპერტიზა წერს, ერთი და იგივე პირის მიერ ორივე ხელით დაწერილი სავარაუდოდ. ეს მტკიცებულებები, როგორც ბრიტანელი ექსპერტები ამტკიცებენ, უკვე საშუალებას იძლევა, რომ მოხდეს იდენტიფიცირება იმ პირების, რომლებმაც გამოგზავნეს ეს წერილი, რომლებთანაც მიმდინარეობდა მოლაპარაკებები, ვინ იყო დამკვეთი, უშუალოდ ვის ხელში გაიარა თავად ამ დოკუმენტმა და ის ლინგვისტიკა და ენაც, რა ენითაც შედგენილია თავად დოკუმენტი, პროკურატურას აძლევს საშუალებას, რომ აუცილებლად გაარკვიოს ამ ტიპის დეტალები. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მონაცემები თითის ანაბეჭდების საქართველოს მოქალაქეების ინახება პროკურატურაში და მათ შეუძლიათ, რომ იოლად შეადარონ ეს ბრიტანული ექსპერტიზის მიერ გაკეთებული დასკვნა და ლაბორატორიული ანალიზი იმ თითის ანაბეჭდებს, რომელიც უკვე მათ აქვთ და შესაბამისად იოლად მოახდინონ იდენტიფიცირება პირების, რომლებიც მონაწილეობდნენ შანტაჟისა და მუქარის წერილის შედგენაში. ოპოზიცია კი ვარაუდობს, რომ ამ ეტაპზე მსგავსი რამ არ მოხდება, არსებობს რამდენიმე გზა, რომელსაც აირჩევს ხელისუფლება, რომ კვალი არიოს და არ დადგინდეს ის, რომ ამ პროცესებში მონაწილეობდა ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი და დღევანდელი პრემიერი გიორგი გახარია. ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, რომ არ არის გამორიცხული, რომ პროკურატურამ ამ ტიპის მტკიცებულებები მას შემდეგ, რაც დოკუმენტი მათთან შევა, უბრალოდ გაანადგუროს. პროკურატურა არ გამოიძიებს ამითი ირიბად, მაგრამ ყარად დაადასტურებს, რომ გახარია ჩარეულია. თუ პროკურატურა გამოიძიებს და გვეტყვის რეალურად ის 100 ანაბეჭდი ვისია, მე მაგისი ამჯერა და მესამე ვარიანტია. იტყვია, რომ გამოვიძიებთ და მე ბოლოში მოიტყვევიან და რომ გახარიას ანაბეჭდი არ არის გვეტყვი. აი ეს მესამე ვარიანტი უფრო მოსალოდნელია, იმიტომ რომ ივანიშვილის ხელში პროკურატურა და სასამართლო არა მარტო მოძალადე და უსამართლო გახდა, არამედ გახდა ცინიკურიც. და ცინიზმი ზუსტად ეს არის, აი გეტყვიან თეთრზე შავს. ყველა შემთხვევაში ეს არის დიდი პრობლემა, რომ გახარია, რომელიც ყველა ბევრ უბედურებაში არის ეჭვმიტანილი, რეალურად მას ემატება ასევე დადასტურებულად ერთი რამეც, რომ ის იყო ემისარი ანაკლის სპორტის პროექტის შეჩერებაში. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ვენდოთ საერთაშორისო ექსპერტიზის შესაბამის შედეგებს. თუ პროკურატურა ახლა შეეცდება, რომ გადაამოწმოს ეს შედეგები და უარყოს ის, ეს კიდევ ერთხელ იქნება დადასტურება იმის, რომ სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში დღეს არ არსებობს დამოუკიდებელი პროკურატურა, არ არსებობს დამოუკიდებელი საგამოძიებო ორგანოები. მე შეგახსენებთ, რომ მუქარის შემცველ წერილში, რომელიც მამუკა ხაზარაძემ მიიღო, რამდენიმე პუნქტი იყო ჩამოთვლილი, რომელიც ცნობილ ბიზნესმენს უნდა შეესრულებინა. მათ შორის საუბარი იყო იმაზე, რომ TV პირველი უნდა გადასულიყო ტელეიმედის ტრენდზე, ასევე არტარეასაც უნდა ეწარმოებინა ეგრეთ წოდებული ობიექტური მაუწყებლობა. ამას გარდა ითხოვდნენ დამკვეთები და მუქარის ავტორები იმასაც, რომ მამუკა ხაზარაძეს უნდა ეკრიტიკებინა ნაციონალური მოძრაობა, თუკი ცნობილი ბიზნესმენი ამ პირობებს არ დააკმაყოფილებდა, მაშინ ისინი იზრუნებდნენ იმაზე, რომ მამუკა ხაზარაძესა და ბადრი ჯაფარიძეს საერთაშორისო იმიჯი შელახულიყო. ნათია გოგსაძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. წერილზე, რომლითაც მამუკა ხაზარაძეს დაემუქნენ, ათეულობით თითის ანაბეჭდია აღმოჩენილი. ექსპერტიზა მსოფლიოში აღიარებულმა ბრიტანელმა კრიმინალისტებმა ჩაატარეს. მათი განცხადებით, ანაბეჭდები ამოღებულია ჯერი ახლა ქართულ სამართალდამცველებზეა, რომლებმაც ეს ანაბეჭდები მათ ბაზებში არსებულ მონაცემებს უნდა შეადარონ.
წერილი მთლიანად იქნა შესწავლილი და მასზე აღმოჩნდა თითის ანაბეჭდები. ეს ანაბეჭდები გადაღებულია და შენახულია დოკუმენტებად. საბოლოოდ დასკვნა ლაბორატორიიდან უკვე არსებობს და ისმე ჩამოვიტანეთ თბილისში. ჩვენ გვაქვს მოცემულობის მთელი ჯაჭვი წერილზე, რომელიც მიიღო მამუკამ. ვიცით ვისია თითის ანაბეჭდები. კითხვა რჩება მხოლოდ მათზე, ვინ არის გამგზავნი. ეს ანაბეჭდები უნდა გაანალიზოს იმ ორგანომ, რომელსაც აქვს საქართველოს მოქალაქეების მონაცემთა ბაზა, სადაც შეუძლიათ ამ ანაბეჭდების გაშიფრვა და იმის გარკვევა, თუ ვის ეკუთვნის ეს მასალა და გააკეთოს შედარებები. პროკურატურას არ უნდა გაუჭირდეს მათ კვალზე გასვლა და მათთვის კითხვების დასმა. მე აქ ვარ მხოლოდ იმისთვის, რომ გაჩვენოთ, ჩვენ გვაქვს მტკიცებულება და ეს არის პროკურატურისთვის, რომ მათ მოახდინონ იდენტიფიცირება. მე არ ვარ აქ იმისთვის, რომ ვინმესკენ ხელი გავიშვირო, მაგრამ ფაქტია, ეს არის დიდი მნიშვნელობის მქონე მტკიცებულება. ვინც მიიღო მონაწილეობა და დაწერა ეს წერილი კარნახით, მათ მოუწევთ კითხვებზე პასუხის გაცემა, თუ რატომ მიიღეს მონაწილეობა ასეთი მუქარი შემცველი წერილის დაწერაში. იმ წერილზე აღმოჩენილია უამრავი სხვადასხვა პირის ანაბეჭდები. ამას ამბობს ექსპერტიზის შედეგები. კვლავ გრძელდება ამის ანალიზი ლინგვისტური თვალსაზრისით და სხვადასხვა ეტაპებს გაივლის კიდევ, მაგრამ აქ არის საკითხი შედარება უკვე იმ პირების მონაცემთა ბაზაში, რომელიც საქართველოშია. ანუ სახეზე გვაქვს ძალიან მაღალი დონის ლაბორატორიული ანალიზი, სადაც აღმოჩენილია სხვადასხვა პირების ანაბეჭდები, მრავალი სხვადასხვა რომელთა იდენტიფიცირებაა საჭირო. ეს იდენტიფიცირება მხოლოდ ქართული სამართალდამცავების დახმარებით შეიძლება მოხდეს, რადგანაც საქართველოს მოქალაქეების მონაცემთა ბაზა მათი ანაბეჭდებით გააჩნია საქართველოს სახელმწიფოს. ბრიტანეთში ჩატარებული ექსპერტიზის დასკვნას კი მამუკა ხაზარაძის ადვოკატები ქართულ სამართალდამცველებს გადასცემენ. თუმცა თავად მამუკა ხაზარაძეს არ აქვს მოლოდინი, რომ ქართველი სამართალდამცავები ამ საქმეს ობიექტურად გამოიძიებენ და ბოლომდე მიიყვანენ. მისი განმარტებით პროკურატურას საქმის პირველ ეტაპზევე ჰქონდა ყველა მოცემულობა, ძიება ბოლომდე მიიყვანა და გაერკვია ვინ და რატომ ემუქრებოდა მას. ხაზარაძის ადვოკატები საქმის მასალებს და 17 გვერდიან დასკვნას, რომელიც საერთაშორისო ექსპერტებმა ჩაატარეს, პროკურატურას წარუდგენენ. იცით რომ პროკურატურას საკმარისი საფუძველი ჰქონდა, რომ იანვარშივე უბრალოდ თებერვალში, როცა მე პარლამენტში გამოვედი და ეს განვაცხადე, აღეძრა საქმე, სამწუხაროდ ეს საქმე დახურეს, არც გაუგრძელებიათ. თქვენ იცით რომ ჩვენ წერილი გავაგზავნეთ ინგლისში, წერილს ჩაუტარდა საკმაოდ საფუძვლიანი გამოკვლევა ოფიციალური ორგანოების მიერ. გარდა იმისა, რაც ჩატარდა, ტარდება კიდე სხვა გამოკვლევა, რომ პროკურატურა, რომელიც დაემსგავსა პრაქტიკულად ერთი ადამიანის ნებასურულის აღსრულებას საქართველოში, მივაწოდოთ ისეთი, მინდა მივაწოდოთ ისეთი მასალები, რომ მოსახლეობისთვისაც და მათთვისაც რთული იქნება, რომ ან საქმე არ დაიწყონ, ან თქვან რომ იცით რა, ეს არ არის ის, რომელსაც ჩვენ ესე ვთქვათ გავყვებით ბოლომდე. გაქვთ იმედი რომ ამ ქვეყანაში რაც ახლა ხდება, მე ბევრი რაღაც იმედი არ მაქვს, მაგრამ მე მაქვს იმედი იმისა, რომ სამართალი აროს არ დაიკარგება, სამართალი ადრე თუ გვიან ნახულობს თავის, ესე ვთქვათ, ადგილს, თავის გამარჯვებას და მე ვფიქრობ, რომ ეს მომენტი ძალიან მალე დადგება. და მამუკა ხაზარაძის მიერ დაფუძნებული საზოგადოებრივი მოძრაობა უკვე იწყებს აქტიურ მოღვაწეობას, სულ რამდენიმე დღეში ფართომასშტაბიანი პრეზენტაციაც გაიმართება. როგორ აფასებს ოპოზიცია მამუკა ხაზარაძის პოლიტიკურ ამბიციებს და რა მოლოდინი აქვთ სხვა პოლიტიკოსებს ბიზნესმენის მიერ დაფუძნებული მოძრაობისგან? თემაზე საუბარს ნინო სამყურაშვილთან განვაგრძობთ პირდაპირ ეთერში. ნინო გისმენთ. დიახ, საპარლამენტო ოპოზიციაში ამბობენ პირველ რიგში იმას, რომ მამუკა ხაზარაძის მხრიდან უნდა იყოს კაფეო განმარტებები გაკეთებული, თუ როგორი იქნება ის როგორც პოლიტიკოსი. ანუ როგორი ხედვები ექნება მას სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში. დღეს ოპოზიცია ამბობდა პირველ რიგში იმას, რომ მამუკა ხაზარაძემ უნდა გააკეთოს განმარტება, როდესაც ის უკვე მიიღებს მანდატებს, რა პოზიციას დაიკავებს ის და ბიძინა ივანიშვილს დაეხმარება იმაში, თუ არა რომ მან შეკრას და შექმნა საპარლამენტო უმრავლესობა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. პირველ რიგში მისი მხრიდან ეს განაცხადი უნდა გაკეთდეს, აცხადებენ ოპოზიციაში და ამის შემდეგ შეიძლება იყოს თანამშრომლობაზე საუბარი. ოპოზიცია ამბობდა დღეს იმასაც, რომ აუცილებელია მამუკა ხაზარაძემ კაფეო განცხადებები გააკეთოს იმაზე, თუ რას ფიქრობს ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ კურსთან მიმართებაში.
თუ ხაზარაძე იქნება ბიძინა ივანიშვილის როგორც არაფორმალური მმართველის და საქართველოში რუსული ინტერესების გამტარებლის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, ფართო წინააღმდეგობაში, ძალიან ვთქვათ, ასევე პარტიებთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან და ძალიან საზოგადოების ჯანსაღ ნაწილთან, რასაკვირველია, ეს იქნებოდა საინტერესო და ასე ვთქვათ, მოვლენისთვის თავის დროზე, როდესაც დაიწყო ზუსტად ვთქვათ გახარიას მხრიდან ზეწოლა, როდესაც შემდეგ ისაუბრა ამაზე. ფაქტი ერთია, რომ ხაზარაძე იდევნება ივანიშვილის მიერ, იმიტომ რომ ანაკლიის სპორტის განხორციელება არ შედის ივანიშვილის და რუსეთის გეოპოლიტიკურ, ასე ვთქვათ, სტრატეგიულ ინტერესებში. საზოგადოება იცნობს ბიზნესმენ ხაზარაძეს, მაგრამ ჯერ არ იცნობს პოლიტიკოს ხაზარაძეს. აქედან გამომდინარე მე დარწმუნებული ვარ, მას შემდეგ რაც გააქტიურდება, მას მოუწევს ძალიან ბევრ შეკითხვაზე პასუხის გაცემა და საკუთარი პოლიტიკური პროფილის შექმნა. მას ფიქრობს ის მაგალითად სეკულარულ სახელმწიფოზე, ადამიანის უფლებებზე, უმცირესობების დაცვაზე, გეოპოლიტიკური მიმართულებით, საერთაშორისო ხედვები როგორი აქვს. ჩვენ უნდა დავინახოთ, რომ ის პოლიტიკაში მოდის იმისთვის კი არა, რომ საკუთარი ბიზნესის გამოისწოროს, არამედ იმიტომ, რომ ქვეყანა გამოვასწოროთ ერთად. რაც შეეხება ვინ იქნება მამუკა ხაზარაძისათვის დასაყრდენი საქართველოს პარლამენტში, მას შემდეგ რაც ის საზოგადოებრივ მოძრაობას დააფუძნებს. ჩვენ ამაზე ვკითხეთ ლევან გოგიჩაიშვილს, უმრავლესობიდან დემარშით წასულ დეპუტატს, რომ ქონდა თუ არა მასთან კონსულტაციები მამუკა ხაზარაძეს და იქნება თუ არა ის მამუკა ხაზარაძესთან ერთად. ლევან გოგიჩაიშვილი ამბობს, რომ ასეთი კონსულტაციები მასთან არ გამართულა, თუმცა სამომავლოდ რა იქნება და როგორ იქნება, ამასთან დაკავშირებით ის ჯერჯერობით ვერანაირ განცხადებას და კომენტარს ვერ გააკეთებს. რაც შეეხება არასაპარლამენტო ოპოზიციის ნაწილს, დღეს რესპუბლიკელები საუბრობდნენ იმაზე, რომ ახლა მთავარი არის ის, რომ მამუკა ხაზარაძემ დააფიქსიროს მკაფიო პოზიცია იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი დამოკიდებულება ექნება მას და როგორი პოზიცია ექნება ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში. ჩვენ რა თქმა უნდა მივესალმებით ყველა ჯანსაღ ძალას, რომელიც მზად არის რომ დაუპირისპირდეს ბიძინა ივანიშვილს და თulis რომ ბიძინა ივანიშვილი არის ამ ქვეყნის მთავარი პრობლემა და ის არჩევნებით უნდა წავიდეს, მაგრამ რჩება მთავარი კითხვა არჩევნებამდე, ვისთან არ ითანამშრომლებს ეს ძალა. ყველა პოლიტიკური ძალა, ვინც მონაწილეობას აპირებს, უნდა იყოს მზად რომ უპასუხოს მთავარ კითხვას, ვისთან არ ითანამშრომლებს ის, როდესაც მოხდება პარლამენტში. შეფასებები, რისკები რა შანსები ექნება დღეს ამაზე საუბარი ძალიან ადრე არის. ძალიან მნიშვნელოვანი არის როგორ უყურებს ის თქვათ პოლიტიკურ სივრცეს. მან უნდა თქვას მკაფიოდ მინიმუმ რა არჩევანს თავაზობს თქვათ ელექტორატს, ხო? მამუკა ხაზარაძე საზოგადოებრივ პოლიტიკურ მოძრაობას აფუძნებს ხუთშაბათს და მისი თანაგუნდელები უკვე ვინც მასთან ერთად იქნება და მასთან ერთად იბრძოლებს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის, სწორედ ამის შემდეგ გახდება ოფიციალურად ცნობილი. ამ დროისთვის ინფორმაცია მხოლოდ მედიაში ვრცელდება ამასთან დაკავშირებით, რომ ეკონომიკის ყოფილი მინისტრი გიორგი ქობულია შესაძლოა იყოს მისი თანაგუნდელი, თუმცა გიორგი ქობულია მედიასთან ამ ინფორმაციას ჯერჯერობით არ ადასტურებს. პირდაპირ ეთერში ნინო სამყურაშვილი გვერდთვებოდა. თბილისში უზნაძის 4 ნომერში კი მამუკა ხაზარაძის მიერ დაფუძნებულმა საზოგადოებრივმა მოძრაობამ მუშაობა უკვე დაიწყო. რაც შეეხება სრულმასშტაბიან პრეზენტაციას, ის უკვე 12 სექტემბერს იგეგმება. მთავარმა არხმა გაარკვია მამუკა ხაზარაძის მომავალი თანაგუნდელების შესახებაც. ღირსეული საქართველოს წევრებს შორის იქნებიან ანა ნაცვლიშვილი, ლევან ბოზაშვილი და კახა კოჟორიძე. სანდო წყარო გვიყვება, რომ მამუკა ხაზარაძეს მოლაპარაკებები აქვს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრთან, ანა დოლიძესთანაც. კიდევ ერთი ინფორმაციით კი მამუკა ხაზარაძის თანაგუნდელთა რიგში ვიხილავთ ეკონომიკის ყოფილ მინისტრ გიორგი ქობულიასაც. ბოლო პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებით მკაფიო გახდა, რომ ძალიან დამძიმდა ვითარება და ვდგავართ რეალური საფრთხის წინაშე, რომ სახელმწიფო დავკარგოთ და უკეთესი მომავლის პერსპექტივაც კი დავკარგოთ. ამ სიტუაციაში იყო დამკვირვებლის და მაყურებლის როლში, თუნდაც გაბრაზებული მაყურებლის როლში, ჩემთვის არ არის და ვერ იქნება არჩევანი. რომ მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება, პროფესიული, მოქალაქეობრივი, ვფიქრობდი და ვფიქრობ, რომ ყველაფერი უნდა გააკეთოს ადამიანმა იმისთვის,
რომ ეს ქვეყანა შედგეს სახელმწიფოდ, რომელიც მთავარი ფუნდამენტი იქნება ადამიანის ღირსების აღიარება და დაცვა. ბევრ ადამიანს აქვს ინტერესი ჩვენი ახალი მოძრაობის მიმართ და ეს მხოლოდ და მხოლოდ გვახარებს. ვინ იქნება წევრი ამ მოძრაობის, ამას დაფუძნების ცერემონიაზე ვნახავთ და კიდევ ერთხელ ეს არ არის მოძრაობა, რომელიც დაფუძნდება და ეს დაფუძნება არის მხოლოდ დასაწყისი. დასაწყისი იმის, რომ ჩვენ ერთად ვაკეთოთ ამ ქვეყნისთვის საჭირო საქმე. ჩვენ ერთად ვაფუძნებთ ახლა მოძრაობას, შემდგომ პოლიტიკური პარტიაც იქნება დაფუძნებული. ჩვენ ერთად ვაკეთებთ ამას. ჩვენ ძალიან ბევრი თანამოაზრე გვყავს. ძალიან სასიამოვნო არის ის ხარდაჭერა, რომელსაც ვცნობ საზოგადოების მხრიდან და ჩვენ ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენი ამოცანა ამ შემთხვევაში არის ქვეყნის მომავლისთვის პერსპექტივის შექმნა და არა ვინმე კონკრეტული ადამიანების წინააღმდეგ ბრძოლა. თუ რამის დავაპირებ, აუცილებლად შეიტყობთ მედია ამის თავობას, ბუნებრივია. ასე რომ ამ ეტაპზე ვერაფერს ვერ გეტყვით. მამუკა ხაზარაძეს შემოთავაზება თქვენს მიმართ არ არის. მან უფრო მნიშვნელოვანი საკითხები დაასახელა, რატომ მიდის ის პოლიტიკაში. რომ იყო მეჯორის თავგანაყოფა მისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, ასე რომ იმაში ვერ დაგეთანხმებით, რომ რაღაც ეს მხოლოდ იძულებისი რაღაც არის, ხომ? ამ ნაწილში მე აბსოლუტურად ვიზიარებ მის მოსაზრებებს. რომ ქვეყანაში არის ძალიან ბევრი ცვლილება განსახორციელებელი. პრაქტიკულად ყველა სფეროში ქვეყანაში არის უამრავი რამ შესაძლებელი. აი მათ შორის რა სფეროს ხედავთ თქვენ, რაც არის შესაძლებელი? ამაზე საუბარი ძალიან შორს წაგვიყვანს, დაწყებული უსაფრთხოების სექტორიდან, დამთავრებული ეკონომიკით, დასაქმებით, პერსპექტივის შექმნით ადამიანების მიმართ და რწმენის გაჩენისა ხელისუფლების მიმართ საზოგადოებისთვის, რაც არის აუცილებელი და პირველი რაც არის ის, რომ ანგარიშვალდებულება საზოგადოებისთვის ხელისუფლების მხრიდან უნდა იყოს ისეთი, რომ ხალხს კონდეს შეგრძნება, რომ ის ცხოვრობს დემოკრატიულ სახელმწიფოში. ჩეხება მართლ გუნდს ქართული ოცნების ლიდერები მამუკა ხაზარაძის მიერ დაფუძნებულ მოძრაობას სერიოზულ კონკურენტად არ მიიჩნევენ და მიაჩნიათ, რომ ეს პოლიტიკურ ველზე ძალთა ბალანსს მნიშვნელოვნად ვერ შეცვლის. ყველა პოლიტიკურ პარტიას, რომელიც არის ოპოზიციაში, აღვიქვა კონკურენტად, რა თქმა უნდა. ყველა პოლიტიკურ პარტიას, ეს შეიძლება იყოს ერთკაციანი პოლიტიკური პარტიები, ორკაციანი, სამკაციანი, არ აქვს მნიშვნელობა, ყველა პოლიტიკურ პარტიას. მამუკა ხაზარაძეს ნამდვილად ვერ გამოვყოფდი რაღაც განსაკუთრებულად. ჩვეულებრივი პოლიტიკურ პარტიას შექმნის, როგორც ხდება ხოლმე, ბევრი გვინახავს ჩვენ ასეთი პარტიები. TBC ბანკის დამფუძნებელი ბადრი ჯაფარიძე პარლამენტის ვიცე-სპიკერის გიორგი ვოლსკის წინააღმდეგ. ჯაფარიძე პატივისა და ღირსების შელახვისთვის სასამართლოს მიმართავს და მოითხოვს ვიცე-სპიკერს ფინანსური სანქცია დაეკისროს. საუბარია 222.000 ლარამდე ოდენობის თანხაზე. ჩვენს მიმართ მინდა რომ პოლიტიკური დევნა. ვოლსკი და მისი ზოგიერთი კოლეგა სწორედ ამას ადასტურებენ, რომ პოლიტიკური დევნა, რადგანაც ისინი ზუსტად იგივე აბსურდულ ბრალდებებს აჟღერებენ, როგორც დანაშაულს აჟღერებენ, რასაც პროკურატურა ავრცელებს და პლუს ვოლსკიმ გადააჭარბა, ასე ვთქვათ, ამას და კიდევ ახალი რაღაც სრული აბსურდული ბრალდებები და სილიცანება გაავრცელა, ამის გამო მან უნდა აგოს პასუხი. ჩვენი ამოცანა არის ის, რომ შექმნათ პრეცედენტი, რომ სახელმწიფოს თანამდებობისთვის, რომელიც უნდა წარმოადგენდეს ქვეყანას და არა კონკრეტულ ადამიანს, არამედ ქვეყანას. ის პირველ რიგში უნდა ემსახურებოდეს ქვეყნის ინტერესებს და მოქალაქეს ინტერესებს. მე ყოველთვის ვამბობდი, რომ პოლიტიკა, საზოგადოებრივი მოძრაობა თუ საქმიანობა არ არის თავშესაფარი მაშინ, როდესაც გედავებიან 17 მილიონის დაორთქლებაზე. ამაზე უნდა გასცე პასუხი და არა ედაო ადამიანებს, რომლებსაც პოლიტიკაში შენ წინააღმდეგ გალაშქრებას აბრალებ. შემოდიხარ პოლიტიკაში, უნდა გქონდეს პასუხები საკითხებთან დაკავშირებით და არა ყურადღების მიქცევის ეს ახალი ფანდი. ეს ერთი საკითხი. თუ 221.000-ის ჩადება უნდა განათლებაში, ჩადოს რა, ფული არა აქვს თუ რა. თუ უნდა რომ კრედიტი მომცეს და შემდეგ ამ კრედიტით მის ანგარიშზე შევიტანო და იქიდან დახარჯოს ახალგაზრდების განათლებისთვის. თუ აუცილებელი იქნება, უნდა ჩაერთო სამართლებრივი პროცესი, სამართლებრივი სახელმწიფოა, რასაკვირველია. მაგრამ ფაქტია, რომ ეს კიდევ ერთი ფანდია და ამ ფანდით თავიდან მოშორება უნდა მთავარი შეკითხვის.
ბიძინა ივანიშვილის ქართულ ოცნებას კიდევ ერთი დეპუტატი ტოვებს. განცხადება სადეპუტატო მანდატის დატოვების შესახებ შოთა შალევაშვილმა დღეს დილით გაავრცელა. ბიზნესმენი და მმართველი გუნდის წევრი გადაწყვეტილების მიზეზებზე ჯერჯერობით არ საუბრობს, თუმცა სავარაუდოდ გუნდიდან წასვლა დეპუტატმა შიდა დაპირისპირების მოტივით გადაწყვიტა. განმარტებებს შალევაშვილი სავარაუდოდ თბილისში დაბრუნების შემდეგ გააკეთებს. ერთ-ერთი ვერსიით მმართველი გუნდის წევრი პარლამენტიდან ისევ ბიზნესში დაბრუნდება. დემარშის რა ვერსიებზე საუბრობენ ოპოზიციის წევრები და რა განმარტებები კეთდება მმართველ გუნდში მომხდართან დაკავშირებით, რუსუდან ჯაბანიშვილი განაგრძობს თემის დეტალებზე საუბარს. რუსუდან გისმენთ. დიახ, შოთა შალევაშვილმა დღეს დილით მიმართა პარლამენტის თავმჯდომარეს დეპუტატის მანდატის დატოვების შესახებ. არსებული ინფორმაციით ის ოფიციალურ მიზეზად ამ მიმართვაში ასახელებს ბიზნეს საქმიანობის გაგრძელებას, თუმცა შოთა შალევაშვილი მედიასთან საუბარს ადამიანია თავის ცხოვრება აქდა, თulis რომ დააკდა იმ ბიზნეს პროექტებს, რომელიც მისი განმარტებით ბრალადაც აქდა, საკმაოდ წარმატებული ბიზნესმენიც არის, ეთქობა მეტი დრო უნდა რომ დაუთმოს ამ საქმიანობას და ამაში არც დასაძრახია არაფერი, არც ზედმეტ შეკითხვას არ იწვევს. ვინ ჩაანაცვლებს არ არის ლევან გალობლიშვილი. იცით რომ ბატონ შოთა არის ასე ვთქვათ გამოჩენილი ბიზნესმენი და მას აქვს თავის საქმე. მისი განცხადებიდან ჩვენ ქონდა მოლოდინი და მივიღეთ კიდევაც პასუხი რომ მან გააკეთა ის არჩევანი რომ ბიზნეს აქტიურად დაუბრუნდეს. დაპირისპირებაზე ვერაფერს ვერ გეტყვით, მე შემიძლია გითხრათ რომ ბატონ შოთას ქართულ ოცნებასთან, უმრავლესობასთან მის გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით ქონდა ჰარმონიული და აბსოლუტურად ჩვეულებრივი ნორმალური ურთიერთობა, ასე რომ ვინმესთან მას პირადი კონფლიქტი ქონდა გასული წლების გათვალისწინებით, ეს მხოლოდ პირადი საკითხი და არანაირად არ უკავშირდება მის პოლიტიკურ გადაწყვეტილებას. შოთა შალევაშვილის ყოფილი თანაფრაქციელი სიმონ ნოზაძე საუბრობს ყოფილი თანაფრაქციელის გადაწყვეტილებაზე. როგორც ნოზაძე ამტკიცებს, შოთა შალევაშვილს ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ ჰქონდა მიღებული გადაწყვეტილება საპარლამენტიდან წასვლის შესახებ, თუმცა მან გარკვეული მიზეზების გამო თავი შეიკავა. სიმონ ნოზაძე ამტკიცებს, რომ შოთა შალევაშვილის პარლამენტიდან და პოლიტიკიდან წასვლის ერთადერთი მიზეზი არის ბიზნეს საქმიანობის უფრო წარმატებულად გაგრძელება და თანაგუნდელებს შორის რაიმე სახის დაპირისპირებაზე საუბარი საერთოდ არ არის. სიმონ ნოზაძე ამბობს იმასაც, რომ ის იმდენად დარწმუნებულია შოთა შალევაშვილის პოლიტიკურ სიმპათიებში ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების მიმართ, რომ გამორიცხულია შოთა შალევაშვილმა ოპოზიციაში წასვლის გადაწყვეტილება მიიღოს. მითხრა რომ აპირებდა წასვლას ამ თვის ბოლოს. ცოტა ადრე გააკეთა მან განცხადება. ვკითხე ბუნებრივია რა არის მიზეზი თქო. მიზეზი მან თქვა რომ ბიზნესი და საკმაოდ დიდი ბიზნესი აქვს და სწორედ იმ ქვეყნებში სადაც ხშირად არ უხდება ყოფნა და მითხრა რომ აუცილებელია ბიზნეს საქმიანობას დაუბრუნდეს. მან აღნიშნა რომ აქ დაწყებული აქვს რამდენიმე საქველმოქმედო პროექტი და იმ პროექტებს ბოლომდე მიიყვანს. როგორც ყოველთვის საქმე გვაქვს მორიგ ბიზნეს დაპირისპირებასთან ქართული ოცნების შიგნით და ბიზნეს ინტერესების ვერ გაყოფასთან, ამას არაფერი საერთო არ აქვს არც პოლიტიკასთან და რაც მთავარი არც ხალხის კეთილდღეობასთან და არც მიცი პრობლემების მოგვარებასთან. როგორც ყოველთვის ქართული დეპუტაცია დაკავებული არის თავის საკუთარი პრობლემების მოგვარებით და როდესაც ბატონმა შოთამ ეს პრობლემები ვერ მოაგვარა, როგორც ჩანს, მას გაცლა ამჯობინა. შოთა შალევაშვილს პარლამენტში სავარაუდოდ ლევან გალობლიშვილის შეცვლის შოთა შალევაშვილი პარლამენტში მოხვდა ქართული ოცნების სიით შესაბამისად გამოდის ისე რომ თუ შოთა შალევაშვილი მიიღებს გადაწყვეტილებას და ვინაიდან მან უკვე მიიღო პარლამენტიდან წასვლის გადაწყვეტილება რიგითობის მიხედვით გამოდის ისე რომ მის ადგილს დაიკავებს უკვე მის შემდგომ სიაში მყოფი დეპუტატობის კანდიდატი.
უსუდან ჯაბანიშვილი საუბრობდა პარლამენტიდან პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრეს-სპიკერი კი სოციალურ ქსელში გაკეთებული განცხადების გამო გაათავისუფლეს. ადმინისტრაციამ დღეს დაადასტურა, რომ ხატია მოისწრაფიშვილი გაუშვეს სწორედ იმ პოსტის გამო, რომელიც მთავარი არხის საინფორმაციო სამსახურის უფროსს შეეხებოდა. Atom da vina idzula პრეზიდენტის პრეს-სპიკერი დაეტოვებინა ადმინისტრაცია. ეს კითხვა მთავარმა დღეს თავად პრეზიდენტს დაუსვა, თუმცა სალომე ზურაბიშვილმა ეს შეკითხვა უპასუხოდ დატოვა. შეიძლება მიკითხოთ თქვენ დასვას რომ კითხვის დასმის საშუალება მოგცეს. რატომ გაათავისუფლეთ ხატია მოისწრაფიშვილი? კი ბატონო, ჩავжდები თქვენს მანქანაში. თუ მომცემთ საშუალებას ჩავжდები. ჩავжდები მანქანაში. უკაცრავად ბოდიში. მაშინ ოპერატორსაც უნდა ქონდეს საშუალება. ქალბატონო სალომე, ბოდიში რატომ გაათავისუფლეთ ხატია მოისწრაფიშვილი? რამდენიმე კითხვას დაგისვათ თუ შეიძლება. ჩაჭიქით მანქანაში, იმიტომ რომ წვიმს, თორე კითხვებზე პასუხს არ ვაპირებ. რატომ გაუშვით? იყო ეს სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული პოსტების გამო გაუშვით ქალბატონო სალომე. არ ვაპირებ მანქანაში, რომ გიპასუხოთ. თუ გნებავთ, დავჯექით მანქანაში. მაშინ ოპერატორიც უნდა დაჯდეს აუცილებლად. კარგი, წავედით მაშინ. კითხვაზე არ გავთ ქალბატონო სალომე პასუხი? უკაცრავად. ერთი წამი ხელს მიმკრავ. არ კრავ ხელს გამოგწიეთ. ყდა სხვა არის. ხელისუფლების იერიში არასამთავრობო სექტორზე წამების მსხვერპლთა რეაბილიტაციის ცენტრი ემპათიის წარმომადგენლები ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან ზეწოლის ფაქტებზე საუბრობენ. მათი თქმით უწყება ცდილობს უმიზეზოდ, რომ ემპათია კანონდარღვევაში დაადანაშაულოს, რის გამოც შესაძლოა ცენტრის ლიცენზიის და ფუნქციონირების საკითხი საერთოდ კითხვის ნიშნის ქვეშ აღმოჩნდეს. უფრო კონკრეტულად, რა ფორმით და რატომ ახორციელებს ზეწოლას ჯანდაცვის სამინისტრო არასამთავრობო ორგანიზაციაზე, იგლა თუმანიშვილი განაგრძობს თემაზე. სახელისუფლებო ზეწოლა არასამთავრობო სექტორზე. ასეთია შეფასება არასამთავრობო ორგანიზაცია ემპათიის ხელმძღვანელობის, რომელმაც ჩვენთან საუბარში აღნიშნა, რომ ორგანიზაციაში რამდენიმე დღის წინ მივიდნენ ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები და მათ მოსთხოვეს გაურკვეველ ოქმზე ხელის მოწერა. თითქოს საუბარი იყო იმაზე, რომ სალიცენზიო პირობების დარღვევას ჰქონდა ადგილი არასამთავრობო ორგანიზაციის მხრიდან, თუმცა ემპათიაში ამბობენ, რომ ხელისუფლების ზეწოლა უკავშირდება გახმაურებული საქმეების შესწავლას მათი მხრიდან. 20-21 ივნისის გავრილოვის ღამის მოვლენები, ტატუნაშვილის საქმე, ოკუპირებულ ტერიტორიებზე გატაცებული საქართველოს მოქალაქეების საქმეების შესწავლა. ეს არის არასრული ჩამონათვალი იმ საქმეებისა, რომელსაც ექსპერტულ დასკვნას და იურიდიულ დახმარებას უწევს ფონდი ემპათია და არასამთავრობო ორგანიზაცია ემპათია. რაც შეეხება მათ პოზიციას, ისინი ამბობენ, რომ ხელისუფლებამ სწორედ გახმაურებული საქმეების შესწავლის გამო გადაწყვიტა ერთგვარი იერიში მიიტანოს არასამთავრობო სექტორზე. რეგულირების სააგენტოს სამი თანამშრომელი ყოველგვარ გაფრთხილების გარეშე მათ არ წარმოუდგენიათ არც ბრძანება თუ რატომ მოვიდნენ ემპათიაში დაესხნენ თავს ცენტრ ემპათიას და თანამშრომლებს აიძულებდნენ ჩაებარებინათ რაღაც ოქმზე მოეწერათ ხელი რომელიც ჩვენთვის იყო პრაქტიკულად უცნობი. შესაბამისად ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არის გარკვეული მოტივაციით განხორციელებული ზეწოლა ცენტრ ემპათიაზე და ემსახურება იმას, რომ დაშინებული იქნას ექსპერტები, დაგვრჩა ესეთი აშკარა შაბეჭდილება, რომ ეს ხალხი რაღაცა დავალებით მოქმედებს. ამის უკან მე ვფიქრობ, რომ არის გარკვეული, ასე ვთქვათ, ხელისუფლების გარკვეული ინტერესი, ვის ინტერესი შეიძლება იდგეს წარმოიდგინეთ, თქვენ იცით რა საქმეებს ეხება ცენტრი ემპათია და რას ახორციელებს, ეს არის წამებისა და არადამიანური მოპყრობის ფაქტების დოკუმენტირება, მათ შორის გავრილოვის ღამეს რაც მოხდა, იმ ფაქტების და კიდევ სხვა ფაქტების სამწუხაროდ არც ერთი ფაქტი გამოძიებული არ არის ადეკვატურად და არც ერთ ფაქტზე არ დამდგარა არანაირი განაჩენი, რაც ოცნება გახლავთ ხელისუფლებაში. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ამისი მოტივაციას ბრძოლა ემპათიის წინააღმდეგ ეხება სწორედ არასათანადო მოპყრობის ფაქტების დოკუმენტირებას. რაც შეეხება საქმის იურიდიულ მხარეს, ემპათიას იურისტები ამბობენ, რომ ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები არღვევენ 295 დადგენილებას, მთავრობისვე დადგენილებას, რომელიც რამდენიმე წლის წინ არის მიღებული და ისინი ამბობენ, რომ ოქმი, რომელიც მოიტანეს არასამთავრობო ორგანიზაცია ემპათიაში, არ ქონდა საფუძველი და ისინი ამბობენ, რომ ეს არის კონკრეტულად გარკვეული დაკვეთა ხელისუფლების მხრიდან, რომ ზიანი მიადგეს არასამთავრობო სექტორს.
სამინისტრო არ ღვევს თავრობის 395 დადგენილებას, იმიტომ რომ ის მიუთითებს, რომ ჩვენ ვარ ვღვევთ ამ დადგენილების მეორე დანართს, რაც არის აბსურდი, იმიტომ რომ მეორე დანართი ეხება სტაციონარული დაწესებულებების სანებართვო პირობებს, როგორც ხედავთ, ეს არ არის სტაციონარული დაწესებულება, ეს არის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელსაც გააჩნია აღნიშნული ლიცენზიები. ამდენად მათი სამართლებრივი პოზიცია არის მოკლებული ყოველგვარ სამართლებრივ პრინციპებს, დასაბუთებულობას და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან ბანალური, მარტივი დევნა არასამთავრობო ორგანიზაციისა, რომელსაც გააჩნია ეს ლიცენზიები და რომელიც მუშაობს ისეთ საქმეებზე, როგორიც არის 20 იუნის გავრილოვის ღამეს დაზარალებული ადამიანების სამართლებრივი და სამედიცინო მხარდაჭერა, არშილ ტატუნაშვილის საქმე, ირაკლი კვარაცხელიას საქმე, ჩვენი შეფასება არის ესეთი, რომ აი ამ საქმიანობის გამო იდევნება არასამთავრობო ორგანიზაცია ემპათია. დავა, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრომ არასამთავრობო ორგანიზაცია ემპათიასთან დაიწყო უკვე სასამართლოში გაგრძელდება, არ არის გამორიცხული და გარკვეული მოლოდინიც არსებობს არასამთავრობო ორგანიზაციის მხრიდან, რომ შესაძლოა ისინი დაჯარიმდნენ, თუმცა ამჯერ იმას არ ექნება არანაირი საფუძველი და ისინი სხვა ინსტანციებში საპირებენ გაასაჩივრონ გადაწყვეტილება, თუ კი მათ მიმართ გამოვა სადამსჯელო გადაწყვეტილება. ეს გიგლა თუმანიშვილი იყო, ბუნებრივი აირი და ელექტროენერგია კი შესაძლოა გაძვირდეს. ენერგოკომპანიების ემეკისგან ფასის გადახედვას ითხოვენ. საქმე იმაშია, რომ არსებული ტარიფი დაანგარიშებულია ლარის კურსის პირობებში 2.67. ახლა კი კურსი 2.97-ია და შესაბამისად წნეხი ფასების და ტარიფების მატებაზე საკმაოდ მაღალია. უფრო კონკრეტულად, რატომ ელოდებიან სფეროს სპეციალისტები, ექსპერტები ტარიფების მატებას, მაკა ანდრონიკაშვილი განაგრძობს თემის დეტალებზე საუბარს პირდაპირ ეთერში. დიახ, მიშა, 2020 წლისთვის მოსახლეობა შესაძლოა ელექტროენერგიასა და ბუნებრივ აირზე გაზრდილი ტარიფით შეხვდეს. ამის მიზეზი კი სემეკში შესული განაცხადია, უკვე რამდენიმე თვეა გაზმომარაგების კომპანიები სემეკისგან ითხოვენ ტარიფის გადახედვას. ამის მიზეზად კი კომპანიების წარმომადგენლები ასახელებენ ფასის ზრდას. შესაბამისად, გაზმომარაგების კომპანიები ამბობენ, რომ ლარის გაუფასურების გამო ლარის გაუფასურების გამო ტარიფი უნდა გადაიხედოს. ტარიფები არის ადვილი მსხვერპლი, იმიტომ რომ პოლიტიკოსებს თხოვთ და პოლიტიკოსები კიდე ურჩევნიათ, რომ თქვა შეიძლება დღეს რაღაცა დათმონ პრინციპული იმისთვის, რომ პოლიტიკური ქულები დაიწერონ. სამწუხაროდ ესეთი რამე ხდება. პოლიტიკური სუბსიდირების შედეგად ჩვენ მომავალს ვიკლავთ, იმიტომ რომ ამ შემცირებული ტარიფებით ხდება მეტის მოხმარება, არ ხდება დაზოგვა, არ ვითარდება განახლებადი ენერგიის წყაროები, იმიტომ რომ ის ალტერნატივა უფრო იაფია, არ ხდება ენერგოეფექტურობის გამოყენება და ეს ყველაფერი ისევე მიმართ არის ჩიხი. თუ პირდაპირ მშრალად მივყვებით, ბუნებრივია, ყველა ლოგიკით ტარიფმა უნდა მოიმატოს. ეკონომიკის განვითარების კუთხით ვიკითხართ და კიდევ მინდა გავიმეორო, უნდა იყოს თავისუფალი ბაზარი, თავისუფალი ტარიფი და ასე შემდგომ. რაც ამ ეტაპზე და კარგ ახალს კიდევ შეუძლებელი იქნება საქართველოს პირობებსაც. ჩვენ ახლა კომერციული გაზის ფასი ჩავდოთ ტარიფში, ნუ ფაქტიურად ჩათვალოთ, რომ აი ამ გაზის მომხმარებელი ქვეყანას არ ეყოლება. მოლოდინებზე არ საუბრობს სამეკის ხელმძღვანელი ირინა მილორავა, ამბობს, რომ დოლარის კურსი არ არის ერთადერთი, რომლის მიხედვითაც იცვლება ტარიფები ბუნებრივ აირსა და ელექტროენერგიაზე. მილორავას განცხადებით, რამდენიმე მნიშვნელოვანი კომპონენტი არსებობს. განცხადებას აკეთებს ენერგო-ომბუდსმენი სალომე ვარდიაშვილის თქმით, ის აკვირდება მიმდინარე პროცესს და ეცდება მაქსიმალურად დაიცვას მოსახლეობის ინტერესი, რათა არ მოხდეს ბუნებრივ აირსა და ელექტროენერგიაზე ტარიფების ხელოვნურად ზრდა. მე თქვენ გაგახსენებთ ჩარშანდილ წელს, მაშინაც იყო არსებითი ცვლილება კურსის და იყო მოლოდინი, რომ სამომხმარებლო ტარიფები გაიზრდებოდა. გასულ წელს მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება და შეამცირა ბუნებრივი გაზის შესყიდვის ფასი, კომპანიების მიერ შესაწყიდი ფასი, რომელიც დაფიქსირებული იყო დოლარში და ამით მოხდა უკვე აი ამ კურსის ეფექტის დაბალანსება. ამიტომ ჩვენ ვერანაირ პროგნოზს ვერ გავაკეთებთ წლის ბოლომდე, უნდა დაველოდოთ წლის ბოლოს რა შედეგები დადგება უკვე ახალი შესყიდვის ფასის, ახალი კურსის და ახალი სხვა სატარიფო
კომპონენტების გათვალისწინებით. რა თქმა უნდა, რაღაც კონკრეტულ ცვლილებებს უნდა მოველოდოთ, ოღონდ ცვლილებები, როგორც გითხარით, იქნება ან გაუარესება, ან გაუმჯობესება, ყოველ შემთხვევაში მე როგორც ენერგოომბუდსმენი, როგორც მომხმარებელთა ინტერესების დამცველი, ჩართული ვარ იმ პროცესში, რომ არ მოხდეს რაიმე ხელოვნური ბარიერების გამოყენება, არ იყოს გაუმჭირვალედ პროცესები წარმართული. სემექსში ჯერჯერობით მხოლოდ გაზმომარაგების კომპანიების მიერ შესული განაცხადია, თუმცა ელექტრომომარაგებაზეც მოუწევს სემექს ფასის გადახედვა, რადგან ეს არის ვალდებულება 2020 წლისთვის უნდა დადგინდეს ახალი ფასები. მაკა ანდრონიკაშვილი საუბრობდა იმის შესახებ, თუ რატომ შეიძლება გაძვირდეს ტარიფები ენერგომატარებლებზე. სემეკის ახალი თავმჯდომარე კი სავარაუდოდ დავით ნარმანია გახდება. თბილისის ყოფილმა მერმა და ამჟამად მარეგულირებელი კომისიის წევრმა მთავარს დაუდასტურა, რომ ის მმართველი გუნდისგან შემოთავაზებას ნამდვილად ელოდება. თუმცა ამბობს, რომ საკითხზე კონკრეტული მოლაპარაკებები გუნდის წევრებთან არ ჰქონია. მოქმედ თავმჯდომარეს ირინა მილორავას კი უფლებამოსილების ვადა 16 სექტემბერს ეწურება. ერთად დაასტურებთ და არც არ ყოფიცით თქვენ რომ ამ ყველაფერს აქვს შესაბამისი პროცედურები, არც თუ ისე მარტივი, ჭირდება მთავრობის წარდგენება, პრეზიდენტის თანხმობა, პარლამენტის გადაწყვეტილება, ასე რომ ნახოთ. შეთავაზება თუ იყო? ალბათ იქნება. არ ვიცი, ვის წარადგენს კანდიდატურად საქართველოს მთავრობა, მაგრამ ვინც არ უნდა იყოს, მინდა წარმატებები უსურვო, მათ უწევს არაჩვეულებრივ გუნდთან მუშაობა, ძალიან საინტერესო პერიოდში მოუწევს მუშაობა, იმიტომ რომ ეს არის რეფორმების თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო პერიოდი ენერგეტიკაში. ჩორჩანაში ეგრეთ წოდებული საზღვარი სეპარატისტებმა საქართველოს მიერ კონტროლირებადი ტერიტორიის სიღრმეში დაახლოებით 1300 მეტრით გადმოწიეს. ინფორმაციას ავრცელებს ანტისაოკუპაციო მოძრაობა, რომლის წევრებიც ბოლო კვირებია აქტიურად აკვირდებიან რუსი ოკუპანტების გადაადგილებებს. სამოქალაქო აქტივისტების თქმით, ჩორჩანას სიახლოვეს მათ ქართველი სამართალდამცველები უკვე აღარ უშვებენ, რაც უჩენთ ეჭვს, რომ იქ ვითარება კიდევ უფრო გაუარესდა. ადგილობრივი მოსახლეობა ოკუპანტების მხრიდან პროვოკაციების მაღალ ალბათობაზე საუბრობს და ხელისუფლებისგან რეაგირებას ითხოვს. და ამ საგუშაგოების მშენებლობა მას შემდეგ დაიწყო, რაც სუსმა გააკეთა ქართულ საგუშაგო? ხო, აი რაც გაკეთდა კი. და რა ისი თქვენ იქით მიმდინარეობს კიდე სამუშაოები? აი, ვერ გეტყვი, ყოფიდან არ გავსულად გარეთ და ისევე ჟურნალისტებისგან გვებულებთ ყველაფერს. თუ შემოვიდა და ვერ ამდა უსისხლესა. აი, სულ შემოვიდა ნატო ჯარები ჩამოვიდა, ამერიკის ჯარები ჩამოვიდა. ვინ დაგვიცავშურა? ვინ გვიცავს საერთოდ ქართულ ხალხს ვინ გვიცავშურა? რომელი არის? ასეთი რამე არ უნდა ხდებოდეს. ხო და კილომეტრი და 300-ით შემოვიდნენ კიდევ გავწოვდეს. ნუ ეგრე ამობენ და ახლა მეტრებში ვინ გადაზობა ზუსტად ჩვენ ხომ მაგდენი საშუალება არ აქვს. თავრობას არაფერი შეუძლია, ჩვენ არ შეგვიძლია გლეხებს. ჩვენ თუ რამე შეგვიძლია და გვეტყვიან, იმას გავაკეთებთ, მაგრამ რა ვიცი. ყურადღებას როგორ არ უთხოვთ აბა? ჩამოდიან. სტუმრები მთავრობიდან. არა მგონია. ბოლოს ნახეთ. მე საერთოდ არ მინახია. სოფელში არა, მაგრამ გაიხედებით ისევ დაიმოხა. ფაქტობრივად რამდენი მეტრია შორებს სოფელთან? ესე რო ვივარაუდოთ. ანუ ესე რო აუხავ და მე გამოვიხედო მარცხნივ. და ჩანს. და როდის აღმართეს ეს საგუშაგო ოკუპანტებმა? მას შემდეგ რაც ჩვენ გავაკეთეთ? რასაც ვაკვირდებით, მიმართულება უკვე აქვთ აღებული აი აქ ჩვენი საგუშაგოს მიმართულებით. ანუ გეგმაში აქვთ მათ, რომ აი აქ ტყის ჭრით ზემოდან მოექცნენ, გადაუკეტონ მისასვლელი გზები ჩვენ საგუშაგოს და უკვე საგუშაგოს შემდეგ ჩვენი მხარე იძულებული იქნება, რომ საგუშაგო წამოიყვანოს. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, აი აქედან ეს ხაზი სადღაც კიდევ უნდა შეაერთონ. არის ასევე საშიშროება აი აქ სოფელ ყოფთან, ანუ სოფელ აბანოში მდებარე დოლომიტის საბადო. ეს საბადოც რუსებს აქვთ დასახელებული თავის პრიორიტეტები. სელიმ ხანგოშვილის მკვლელობის საქმის ობიექტურ გამოძიებას ითხოვდნენ გერმანიის საელჩოსთან დღეს პანკისტის ხეობაში მაცხოვრებელი ქისტები. შეკრებილებმა აქციაზე რამდენიმე მოთხოვნა წამოაყენეს. ისინი გერმანიის საგამოძიებო უწყებებს მოუწოდებენ, რომ მკვლელობის საქმეზე დაკავებული პირი და მისი თანამზრახველები რუსულ მხარეს არ გადასცენ. ქისტების მტკიცებით ხანგოშვილზე 2015 წელს საქართველოში და 2019 წელს გერმანიაში განხორციელებულ თავდასხმაში ერთი ჯგუფი მონაწილეობდა. რის გამოც ახლობლები ამ საქმეებს შორის
კავშირზე საუბრობენ. დღესდღეობის მოსახლეობის ერთ-ერთი მოთხოვნა იყო ასევე ხანგოშვილის ოჯახისთვის დევნილი სტატუსის მინიჭება. ზელიმხან ხანგოშვილი 23 აგვისტოს გერმანიაში მოკლეს, მკვლელობის ბრალდებით ერთი პირია დაკავებული. ის იბრძოდა კავკასიის თავისუფლებისთვის, იგივე საქართველოსთვის, იგივე ნებისმიერ კავკასიის ქვეყნისთვის და შემდგომში როგორც ასეთი ზელიმხან ხანგოშვილზე მოხდა 2015-ში თბილისში თავდასხმა. ის იყო მკვლელობის ცდელობა, როგორც ასეთი მაშინ თავის მოქნილობით და ასეთი სიზღარტის გამო ის ადამიანი გადარჩა სიკვდილს და შემდგომში ჩვენ ყველამ კარგად ვიცით რაც მოხდა. შევხვდით გერმანიის საელჩოს წარმომადგენლებთან და აუხსენით ეს ჩვენი ტკივილი, ეს ყველა ჩვენი პრობლემა. ვითხოვთ რომ გამოიძიონ ეს მკვლელობა პირველ რიგში, მეორე არ გადასცენ მკვლელები რუსეთის სახელმწიფოს, იმიტომ რომ ეს დანაშაული არის რუსული ხელწერა მათ მიერ გამომზადებული და თვითონ მკვლელიც იძახიან, რომ გაჟღერდა ინფორმაცია, რომ ითხოვს რუს დიპლომატებთან შეხვედრას. პარლამენტთან მომხდარი ინციდენტიდან მეორე დღესაც კი დეპუტატი ემზარ კვიციანი კვლავაც არ არის დაკითხული. დეპუტატი უკაცრავად ზუგდიდში აქცია სირცხვილიას ტრაფარეტით გაიმართა, სამოქალაქო აქტივისტებმა საპროტესტო აქცია გამართეს და საბიბლიოთეკო გაერთიანების დირექტორის მოადგილეს აქციის მონაწილეებმა სტვენით მოუწყვეს სირცხვილის კორიდორი. მათი თქმით ისინი აპროტესტებდნენ საჯარო მოხელის მხრიდან შეურაცხყოფილ კომენტარებს, რომელიც მან Facebook გვერდზე დაწერა დეპუტატ ემზარ კვიციანის მხარდასაჭერად. ქართველია სოციალურ გვერდზე ამგვარი აგრესიული განცხადებების გავრცელების ეს პირველი შემთხვევა არ ყოფილა. ემზარ კვიციანის საქციელით არავინ არ არის კმაყოფილი, მისი საქციელი ყველა მიცით, მან ძალიან ცუდი რამ გააკეთა, ბავშვებს მიაყენა შეურაცხყოფა, ახალგაზრდების აქტივისტებს შეაფურთხა, შეაგინა, ხელიც დაარტყა მათ და აი ეს ადამიანი ზაზაფარსვანია, რომელიც აქ ვაჟბატონის ზის და აპრავებს ამ ყველაფერს. სირცხვილი არის ეს ყველაფერი, ამათი საქციელი თავიდან ბოლომდე მთელი საქოცეთი არის სირცხვილი, ქოცობა არის სირცხვილი და ყოველთვის ყოველდღე გავაპროტესტებთ ისეთ რამეს, რაც არის უკანონობა, უსამართლობა ახალგაზრდების მიმართ და მთელი ერის მიმართ. დეპუტატი ემზარ კვიციანი კი 2 დღის წინ პარლამენტთან მომხდარ ინციდენტს ეხმაურება და ამ კონფლიქტში ისევ აქცია სირცხვილიას ორგანიზატორებს ადანაშაულებს. მისი თქმით ის მხოლოდ იგერიებდა აქციის მონაწილეებს, რომლებიც დეპუტატს შეძახილებით დახვდნენ. კვიციანის განცხადებით ეს იყო სუსის მიერ მოწყობილი პროვოკაცია, რომელიც წინა დღეებში სუსთან დაკავშირებით მის მიერ გაკეთებულ განცხადებას უკავშირდებოდა. ვალდებულება მე არ გამაჩნია, როცა მაგინებენ, მაფურთხებენ მის წვენენ ყურში, რომ მოვითონო. დეპუტატი ვარ, მე ღირსებიანი დეპუტატი ვარ და არა უღირსო დეპუტატი. გამომიყვანეს მდგომარეობიდან და ვიგინებოდი. კი ბატონო. მაგრამ ხელი მე არავისთვის არ დამირწყია. წინა დღეს, როდესაც მე ძალიან მკაცრად და ძალიან მწვავედ გავაკრიტიკე სუსი და მისი ხელმძღვანელი. გახსოვთ ალბათ, ხო? აი ამის შემდეგ რო ეს ხდება, რაც მოხდა, ვერ აკავშირებთ ამას ერთმანეთში? კი არ ვფიქრობ და ეს რა თქმა უნდა ვფიქრობ, რომ ეს იყო სუსის მიერ მოწყობილი. მარჯანიშვილის ქუჩაზე კი ცოტა ხნის წინ ავტომობილს ცეცხლი გაუჩნდა. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. ცეცხლის გაჩენის მიზეზი სავარაუდოდ ავტომობილის ტექნიკური გაუმართავობა გახდა. ძღოლმა აალებული ავტომობილი დროულად დატოვა. თელავის რაიონული სასამართლოს მოსამართლემ კი 85 წლის ომარ გამყრელიძე პატიმრობიდან გაათავისუფლა. სასამართლომ დააკმაყოფილა დაცვის მხარის შუამდგომლობა საპატიმრო ღონისძიების შეცვლის შესახებ და მას გირაო შეუფარდა, ასევე აეკრძალა ქვეყნის დატოვება. რაც შეეხება ომარ გამყრელიძე უმცროს, ის სასამართლომ პატიმრობაში დატოვა. შეგახსენებთ, გამყრელიძე სოფელ ყანდაურაში მომხდარი 5 ადამიანის მკვლელობისთვის არის დაკავებული. შემდეგი სხდომა ამ საქმეზე კი 19 სექტემბერს გაიმართება. სასამართლომ გაითვალისწინა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, ასევე ის უმბრალი შეეცვალა. ადრე იყო 5 პირის მკვლელობაში ბრალდებული, დღეს მხოლოდ მკვლელობაში დახმარებას ედავებიან. დაკმაყოფილებული იქნა ომარ სოციალზე
გამღრელიძის მიმართ დაკვედი ღონისძიების შეცვლის საკითხი და მას 2000 ლარის ოდენობით გირაო შეეფარდა. ბრალდების ხარი არ ეთანხმებოდა და სასამართლოზე დააფიქსირა პოზიცია, რომ ბრალდებულ ომარ გამყრელიძის მიმართ გამოყენებული უნდა ყოფილიყო ახალ ღონისძიების სახით პატიმრობა, რადგან ეს იყო ერთადერთი ახალ ღონისძიება, რომელიც უზრუნველყოფდა ახალ ღონისძიების მიზნების შესრულებას. შესაბამისად, ჩვენ სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ვეთანხმებით. დაუწყოთის ახალი ამბები ჩრდილოეთ კორეამ მზად არის მოლაპარაკებები დაიწყოს თეთრ სახლთან ბირთვული განიარაღების შესახებ. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა თავის მხრივ მაიკ პომპეომ გამოთქვა სურვილი ამგვარი მოლაპარაკებები განაახლოს უახლოეს თვეებში, სავარაუდოდ ჩრდილოეთ კორეის საგარეო საქმეთა სამინისტროსა და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტ შორის შესაბამისი მოლაპარაკებები გაიმართება. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი კი არ აპირებს ბრექსიტის დროის გადაწევას, მიუხედავად იმისა, თუ რამდენი დეპუტატი მისცემს ხმას მის წინააღმდეგ. მწვავე დაპირისპირების ფონზე პრემიერი აცხადებს, რომ ის ეცდება პარლამენტის თავმჯდომარის დახმარებით ქვეყნის ინტერესების შესაბამის შეთანხმებას მიაღწიოს. The one thing the Prime Minister did he was going to obey the law of this country. He did not say აკიბაშოს მესამე საშეჯიბრო დღე კი წარმატებული გამოდგა ქართველი სუმოისტებისთვის. ტოჩინოშინმა პირველი გამარჯვება მოიპოვა. ლევან გორგაძე მაიგაშირა ჰოკუტოფუჯის შეხვდა და მეტოქე დოჰიოდან გადაარდო. ამ გამარჯვების შემდეგ ტოჩინოშინის ბალანსი ტურნირზე 1-2-ზე გაიზარდა. ქართველი სუმოისტის მომდევნო მეტოქე კომუსუი აბი იქნება, ვისთანაც აქამდე 3 მოგება და 2 მარცხი აქვს. მოიგო თეიმურას ჯუღელმაც, იგივე გაგამარუმ, რომელმაც სუკოკურაი დაამარცხა და ტურნირზე მეორე გამარჯვება მოიპოვა. გაგამარუს მინიმუმ 8 გამარჯვება სჭირდება ჯურიოს ელიტურ დივიზიონში ადგილის შესანარჩუნებლად. ჯუღელის მომდევნო მეტოქე ჯერჯერობით უცნობია. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში უკვე 6 საათზე დაბრუნდება.